ზემ ფანჯარას სხივის ტყორცნა დილა არის მშვენიერი. აბა ბიჭო, ტანც ჩაიცვი და სკოლისკენ ჰერი ჰერი. ახალი ჩანთებით, წიგნებით დატვირთულები, დიდები და პატარები 17 სექტემბერს სკოლისაკენ მიმავალ გზას დაადგნენ. სკოლა დაიწყო, ვიღაცას გული დასხდა და არ დადეგებს გამოედირა. ვიღაც კი სიხარულით გაიქცა მეგობრებთან შესახვედრად. მე არა, არ მეზარება, ჩემი საყვარელი საგანია ინფორმატიკა. ქართული. მე ჟურნალისტობა მინდა ძალიან. მე ექიმობა. სასკოლო საყიდლებზე სავაჭრო ცენტრ ქარვასლაში გამოსულ მშობლებსა და პატარებს ნესქვიკის საჩუქარი დახვდათ. ორ მხიარულ ბაჭიასთან ერთად ილუზიონისტმა ბავშვების გაოცება მშვენივრად მოახერხა. ნესქვიკი სკოლის დაწყებასთან დაკავშირებით ბავშვებისთვის აწყობს აქციას და ყოველ 3 ლარის ღირებულების ნესქვიკზე შეძენისას ჩუქნით გაპატირების ცხრილს. 10 ლარის ღირებულების ნესქვიკის პროდუქტზე ჩუქნით ქოლგას ნესქვიკის მიერ ბრენდირებულ. შოკოლადით და ტკბილეულით დაწყებული სკოლა მშვენიერია. მერე რა რომ ხანდახან მასწავლებლებსაც ვაბრაზებთ და ისინიც დამსახურებისამებრ გვსჯიან. სიმართლე მოგითხრათ მეზარება, ძალიან. ისტორია. რას ერჩი? ძველებური ამბები ძალიან წარმიყვარს. მასწავლებლებს ვაბრაზებთ უფრო მეტად, მაგით თუ ერთობით ყველაზე ძალიან. არც ის არის პრობლემა თუ თანაკლასელები სულ გვეჩხუბებიან. კლასელები სულ მაბრაზებენ. მასწავლებლები ხომ არ გაბრაზებენ? არა, მასწავლებლები ძალიან. ზოგჯერ დაგვიყვირავს, ზოგჯერ არ დაგვიყვირავს, ზოგჯერ გვეთამაშება, ზოგჯერ გვეჩფერება რა. დიდობის მოგონებათა საუკეთესო ნაწილი ხომ სწორედ სკოლას უკავშირდება. მე ყოველთვის არ მეზარება სწავლა, მე მიყვარს სკოლა. Music Box-ი განურჩევლად ყველა მოსწავლეს 10 ოსნიდან 1 ოსნამდე ულოცავს სკოლის დაწყებას და ნაყოფიერ, მხიარულ, ხალისიან და წარმატებულ წელს უსურვებს.